მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგხშეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეოები ან პირდაპირი ჩართვები. დღეს საუბარი მექნება და ტაროს კარტი გაიშლება ასეთ თემაზე: სურვილის ასრულება. ტაროს კარტი გაიშლება სქემის მიხედვით, მე ვისაუბრებ თქვენს წარსულზე, აწმყოზე და მომავალზე. ანუ როგორი ქონდათ წარსული, როგორი გაქვთ აწმყო და როგორი გექნებათ მომავალი. რას განიცდის თქვენი სული, თქვენი ემოციები, როგორ მდგომარეობაშია და ასე შემდეგ. იგი პირველი სამი კარტი ეთმობა წარსულს. ეს ეხება აწმყოს. 5 6 7 მომავალს. აი ეს. პირველი. ანუ საუბრობთ ახლა წარსულზე. წარსული. აქვე მინდა შეგახსოვნოთ, ჩემო კარგებო, ვინც არ იცით, ახლა ვინც ახლა ამ ვიდეოს უყურებთ, მინდა შეგახსოვნოთ, რომ ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. თუ თქვენ ინტუიციურად ამოირჩიეთ ეს ვიდეო და ახლა უყურებთ ამ ვიდეოს, ესე იგი ეს ინფორმაცია არის თქვენი და თქვენ შეგეხებათ. ხოლო თუ აბსოლუტურად არ რეზონირდა აქ მიღებული ინფორმაცია, მაშინ ეს ვიდეო თქვენი არ ყოფილა, ჩემო კარგო, ჩაკეცეთ და გადადით მომდევნო ვიდეოზე. კარგით, ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ახლა წარსულზე. წარსული იყო თქვენი ასეთი. რაღაც გიჭირდათ თითქოს გამოსვლა. რაღაც ქონდათ რაღაც წარსულში, აი ესეთი სიტუაცია, როცა განთავისუფლება გიჭირდათ, თუმცა არავინ არ გზღუდავდათ, გესმით? არავინ არ გზღუდავდათ, ქონდათ სრული თავისუფლება, მაგრამ თქვენ ქონდათ უბრალოდ შებოჭილობა, თქვენი საკუთარ თავში ქონდათ შებოჭილობა, რომ თქვენ გინდოდათ, ხედავდით სხვა ლაღად როიტყვიან მყოფ ადამიანებს, მაგრამ თქვენ ამის საშუალებას თქვენ თავს არ აძლევდით. აი ასეთი ჩანს თქვენი წარსული. და თქვენ იყავით მოწყურებული, როიტყვიან მოწყურებული იყავით, რომ აი გეხილათ ეს თავისუფლების შეგრძნება, გეგრძნოთ თავისუფლების შეგრძნება. და მიუხედავად იმისა, კიდევ გიმეორებ, მიუხედავად იმისა, რომ არავით არ შეზღუდვები თქვენ არ ქონიათ, მაინც რაღაც თითქოს საკუთარ თავს უწესებდით თქვენ რაღაცა კანონებს, რაღაცა შეზღუდვებს, რის გამოც, აბა ვნახოთ რა მოხდა. რის გამოც მოაღწია უკვე თქვენ ცხოვრებაში რაღაც ძალიან ისეთმა ასაკმა, როცა აი როიტყვიან სიმწიფის ასაკმა. აი ამ სიმწიფის ასაკში ადამიანს უკვე უნდა კონდეს მიღებული რაღაც ისეთი ძალიან აუცილებელი გამოცდილებები. ჩემო კარგო, თქვენი ცხოვრება დაუთმეთ მხოლოდ დაგვირვებას და ცხოვრების შეცნობას. დაგვირვება და შესწავლა, ცხოვრების შესწავლა. და იცით რა არის, ნაკლებად როიტყვიან იყავით თქვენ ჩაბმული აი ამ როიტყვიან ცხოვრებაში. თქვენ სწავლობდით გამოცდილებებზე, უყურებდით სხვების, ისმენდით სხვების ცხოვრებას, სხვების შეცდომას, მაგრამ თქვენ აბსოლუტურად იყავით პასიური აი ამ პროცესში. და შემდეგ შედარება. ახდენდით თქვენ ცხოვრებაში, ახდენდით სულ შედარებებს. შედარებებს ახდენდით, რომ აი თქვენს თავთან, აი ის როგორ არის და თქვენ როგორ ხართ. აი იმან როგორი ცხოვრება გაიარა და თქვენ როგორი ცხოვრება გაიარეთ. და როიტყვიან აი ეს თქვენი წარსული განვლეთ სულ რაღაც აი ამ როიტყვიან ძალიან მეცნიერულად უდგებოდით თქვენ ამ თქვენს ცხოვრებას. სულ დაგვირვებას, სულ შესწავლა, შეზღუდვებს უყენებდით თქვენს თავს,
გესმით? აბა ვნახოთ ახლა აწმყოში როგორ ხართ. აწმყო. აწმყო. აი ახლა ნახეთ რა ხდება აწმყოში. აწმყოში უკვე დამდგარია ის დრო, როცა თქვენ ცხოვრებაში დადგა ის დრო, როცა რაღაცა უნდა თქვათ, გესმით? რაღაც ბოლოს და ბოლოს უნდა გამოიღოთ, აი უნდა გამოიღოს ნაყოფი თქვენმა და აი თქვენმა აი ამ დასკვნებმა, თქვენ უნდა დადოთ უკვე დასკვნა, გესმით? ისეთ ასაკში ხართ, რომ თქვენ უნდა თქვენგან ცხოვრება ითხოვს უკვე რაღაც სერიოზულ ნაბიჯს, გამოცდილებების სახით, რაც თქვენ გამოცდილებები გაქვთ მიღებული წარსულში. წარსულში და აწმყო სწორედ ამას ითხოვს თქვენგან, რომ ბოლოს გამოიღოთ ნაყოფი, გამოიღოთ შედეგი და აი ეს გამოხატოთ თქვენი მოქმედებით. მომავალი, როგორი ჩანს აბა მომავალი? ვნახოთ. ცვლილებების დრო. დადგა თქვენ ცხოვრებაში ცვლილებების დრო. ჩემო კარგო. ოღონდ იცით რა არის, ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ, რამდენადაც თქვენ ხართ ის პიროვნება, რომელიც აი ცხოვრებაში არის უფრო დამკვირვებელი ვიდრე მონაწილე. გესმით? თქვენ ხართ უფრო დამკვირვებელი ვიდრე მონაწილე და ეხლა დაგიდგათ ისეთი დრო ცხოვრებაში, როცა თქვენ თვითონ უნდა გახდეთ მონაწილე. გესმით? აი ამ ეტაპზე თქვენ თვითონ უნდა მიიღოთ მონაწილეობა, თქვენ უნდა ჩაებათ, რომ იტყვიან, მიღებული გაქვთ თეორიულად ცოდნა, მაგრამ ეხლა უკვე პრაქტიკების დროა, ჩემო კარგო. მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. მარტო თეორია არ არის საკმარისი, ზოგჯერ არის პრაქტიკა. ხაც შეცდომებზე ადამიანი სწავლობს ჯგუას და სიბრძნე ეძლევა, ხო ესია? მაგრამ თქვენ ეს აი როტყვე შეცდომებზე თქვენ არ ხართ აცრილი, ასე ვთქვათ, შეცდომებზე თქვენ არ გაქვთ მოყენებული ტკივილი ცხოვრებისგან და ეს არის ძალიან ცუდი, ну ასე რომ ვთქვათ, რამდენადაც დიდი ალბათობა, რომ თქვენ დაუშვათ მაინც შეცდომა. შეცდომა. ეხლა ეს არის ნახეთ რა. თუ თქვენ ამის საწინააღმდეგოდ წახვალთ, შეიძლება ყველაფერი ყირაზე დადგეს. ამიტომ აი ამ არკანის მიხედვით თქვენ დიდი სიბრძნე მოგეთხოვებათ, რომ არ დაუშვათ შეცდომა. და გამოიჩინოთ დაკვირვება. ხო, თქვენ ხართ სწორი ცხოვრების მომხრე, აბსოლუტურად სწორი ცხოვრების მომხრე, მაგრამ ხო ხვდებით, უცოდველი არავინ არ არის, ჩემო კარგო, არავინ. და ამიტომ თქვენ გამოწვევების წინაშე გახართ. და არის პერიოდი მომავალში, პერიოდი დგება თქვენ ცხოვრებაში პერიოდი, როცა ისევ თქვენებური წესით განაგრძობთ დაკვირვებას და მაინც გადგომას აძლევთ უპირატესობას და ჩაღრმავებას და ისევ გარინდებას. ჩემო კარგო, ესე იგი, აქ არის ისეთი ტიპის ადამიანი, რომელსაც ეშინია და რომელიც არის სიფთხილით, განსაკუთრებული სიფთხილით გამორჩეული, რომ რაღაც არ დაემართოს, რაღაც არ შეემთხვას, გესმით? და აი სულ გამუდმებით არის თავდაცვის რეჟიმში. სულ გამუდმებით თავდაცვის რეჟიმში და ამჯობინებს, რომ იყოს ჩაკეტილი ან დამკვირვებლის როლში. თუმცა ნახეთ რა ხდება, აი მოითხოვს თქვენგან ცხოვრება აშკარად, რაღაც დრო არის დამდგარი ისეთი, როცა თქვენ უნდა გამოიღოთ რაღაცა შედეგი, ნაყოფი უნდა გამოიღოთ და ეს ნაყოფი შეიძლება იყოს ფიზიკურ დონეზე და ან შვილი, ან რაღაც აი უფრო სულიერად უნდა ამაღლდეთ, უფრო მაღალ დონეებს უნდა მიაღწიოთ, სულიერების მაღალ დონეებს. გესმით? უკვე ხართ თქვენ ამისთვის მომწიფებული ეხლა ამ ეტაპზე. მოდით აბა კიდევ რას გვთავაზობს ტარო. როგორ შეიძლება, რომ აი ამ ჩაგეტილობიდან გამოხვიდეთ? ანუ თქვენ უნდებით უფრო მეტად ფიქრს, გაანალიზებას, მდუმარებას, დაკვირვებას. გესმით?
და აბა არის პერსპექტივა თუ არა თქვენს პირად ცხოვრებაში? თქვენს პირად ცხოვრებაში ჩემოკარგო, ეხლა ნახეთ რა ხდება. თქვენ პირადი ცხოვრება ითხოვს თქვენგან სითამამეს, ანუ რომ გამოხვიდეთ მაგ ჩაკეტილობიდან აუცილებლად. სანამ თქვენ ჩაკეტილი იყავით, ჩემოკარგო და ხართ ალბათ ეხლაც, თქვენ ძალიან საიმედოდ გრძნობდით თავს და იმასაც გრძნობთ, რომ თქვენ რომ გამოხვალთ აი ამ ცხოვრებაში, რომ ჩაებმევით ხო მთელი ინტერესით, როგორც აი ცხოვრების ძალიან ხარიშხალი მოითხოვს ხო, რომ ჩაებათ, თქვენ ამასაც გრძნობთ, რომ ბევრი სირთულების წინაშე დადგებით. თუ ამას სირთულე ქვია, ნუ პრინციპში ცხოვრებისეული პრობლემები ქვია ამას, გესმით? და თქვენ რამდენად დაცული იქნებით აი ამისგან, თქვენ ამაზე ფიქრობთ. ფიქრობთ მანამ, სანამ თქვენ იმყოფებით აი ძალიან ასეთ დაცულობაში, როიტყვენ ნაჭუჭში, მაგრამ როდემდე იქნებით შემოკარგვა ნაჭუჭში, ასე ჩაკეტილი ვერ იქნებით, ხო? ეს უნდა გამოხვიდეთ აქედან, რომ თქვენ პირადი ცხოვრება ქონდეთ, რომ გამოხვიდეთ, რომ ქონდეთ უფრო საზოგადოებაში, შეიძლება შემოქმედებითაც კი გამოიჩინოთ თქვენ თავი, მაგრამ იცით რა მინდა გითხრათ? ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა არის ისეთი, როცა სამყარო ითხოვს თქვენგან სხვა რამეს. ანუ თქვენი მისია, უნდა მიაგნოთ აი ამ თქვენს მისიას, გესმით? ეს მისია რაში მდგომარეობს? Ну, ჩემი აზრით, აი ამ არკანის მიხედვით, რა თქმა უნდა, სულიერებასთან ერთად არის რაღაც ნაკופის გამოღება უნდა საჭიროებს თქვენ. ანუ ნაკופი უნდა გამოიღოთ, რისი თქმა მინდა. ეს არის ან დაოჯახება, ან რაღაცა შემოქმედებითად უნდა შექმნათ რაღაცა, რაღაცა უნდა შექმნათ, გესმით? რაღაცას ითხოვს სამყარო თქვენგან, რაღაცის შექმნას, ან ბავშვი, ან შემოქმედებითად რაღაცა. ყველა ადამიანს აქვს რაღაც შემოქმედებითი უნარი. თითოეული ჩვენთაგანი არის შემოქმედი, ისე როგორც ღმერთი, ხო? ღმერთმა თავის ხატად შექმნა ჩვენ და ამისათვის ესე იგი, სწორედ ეს არკანი გვაჩვენებს მაგას, რომ სამყარო ითხოვს თქვენგან რაღაცას. თქვენი მისია, მისიას ითხოვს სამყარო თქვენგან. მისიას, მისიის შესრულებას ითხოვს სამყარო თქვენგან, გესმით? მაგრამ ნახეთ, ახლა კიდევ გიმეორებთ, რომ მომავალში ვხედავ ისევ თქვენს პასიურობას და მისიის უგულებელ ყოფას. ანუ თქვენ მისიას მაინც არ ასრულებთ, თუმცა მე რბოლობს, რომ ამოვიღე ეს არკანი, აქ უკვე გამოჩნდა თქვენი სიმამაცე, რაც მიანიშნებს იმაზე, რომ თქვენ გამოდიხართ აი ამ არტახებიდან, გამოდიხართ, გესმით? და თქვენ იწყებთ როიტყვიან სამყაროსთან შეჭიდებას. გამოხვედით თქვენ სამყაროს სინათლეზე, გამოხვედით, გესმით? და თქვენ ამისთვის ხართ ამ ეტაპზე უკვე მზად. აი ამისი თქმა მინდოდა. ხო, აი ეს იყო ოშო ძენ ტაროს მიერ მოწოდებული ინფორმაცია, ჩემოკარგო. ვინც ახლა აი ამ ვარიანტს უყურებს, ამ ერთადერთ ვარიანტს, იმედია, რომ რაღაცა გენიშნათ და მიიღეთ ეს ინფორმაცია თქვენ საკეთილდღეოდ. და თქვენ ხართ პრინციპში ახლა უკვე შეიარაღებული, ვინაიდან ეს ინფორმაცია უკვე გეცოდინებათ. და მოკლედ რეზიუმეს სახით გეტყვით, რომ ესე იგი, გამოდით თქვენ ამ ჩაკეტილობიდან და რომ იფიქრეთ თქვენი მისიის შესრულებაზე და არავითარ შემთხვევაში არ ჩაიკეტოთ, არ შეგეშინდეთ, იფიქრეთ თქვენს მომავალზე, თქვენ შემოქმედებით უნარზე, თქვენს პირად ცხოვრებაზე იფიქრეთ, გესმით? უშიშრად შეხედეთ განსაცდელებს რომელიც აუცილებელია ყველა ადამიანისთვის, რომ მეტი და მეტი სიბრძნე მივიღოთ. ნუ შეგეშინდებათ, თუნდაც მარტო ბრძოლის. ნუ შეგეშინდებათ, ვინც მარტო არის და ვინც თავს აღწევს და უშოთ შობლებისგან, ან ვინც ცდილობს, რომ დამოუკიდებლად იცხოვროს, ის უფრო მეტად ბრძენია და მას უფრო მეტად კარგად შეუძლია თავის გატანა ცხოვრებაში, ჩემოკარგო. გესმით, რასაც ვამბობ? ხო, აი ასეთი იყო ეს საჯარო გაშლა.
თქვენს თვალწინ გაიშალა ოშო ძენ ტარო, სიბრძნის ტარო, მე ასე დავარქმევდი ამ დასტას და მიიღეთ ეს ინფორმაცია თქვენ საკეთილდღეოდ. მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი. აი ეს დასტა, აი ეს არკანი შეგიძლიათ გადაიღოთ და შეინახოთ. ეს არის ულამაზესი არკანი, როგორც ხედავთ, და მიანიშნებს თქვენს მოქმედებაზე, რომ მოქმედებაში მოხვიდეთ, რომ გამოიღოთ ნაყოფი, როგორც ფიზიკურ დონეზე, ასე სულიერების დონეზე. სამყარო თქვენგან ელის რაღაც აი მისიის შესრულებას, რისთვისაც მოევლინეთ თქვენ ქვეყანას. აი ეს არის ის არკანი და შეინახეთ. კარგით. ასე დამგვარად დასრულებულია დღევანდელი ტაროს გაშლა. მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგით, შემოკარგებო ჯანმრთელობა, კეთილდღეობა და აქვე შემოგთავაზებთ პერსონალურად ტაროს გაშლას, რომელიც იწარმოებს ონლაინ რეჟიმში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. ვიქნებით მხოლოდ მე და თქვენ, თქვენ დასვათ შეკითხვებს, ხოლო ტარო გაგცემთ პასუხებს. ხო, აი ეს იყო ანონსის სახით და მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, წარმატება და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.